გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე მაია ბითაძე მსოფლიოს 160-ზე მეტი სახელმწიფოს დელეგატს კონფერენციის ფარგლებში ვენაში სიტყვით მიმართა. დღეს პეკინის ქუჩაზე ავტომობილის გარეშე საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ველორბოლა გაიმართება. Rogis redaktori Anna Vinturi ცნობილი ქართული ბრენდის მეჩის წარმომადგენლებს გვანცა და ნინა მაჭარაშვილებს და გიორგი ქებურიას პირადად შეხვდა. გერმანიის კანცლერმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მისი სიტყვების გამო გააკრიტიკა იმის შესახებ, რომ ვაშინგტონი მზად არის ჩრდილოეთ კორეამ მთლიანად გაანადგუროს. იქამდე კი ვიდრე ახალ ამბებზე გადავინაცვლებთ, ერთი სამწუხარო ამბით ვიწყებთ გადაცემას. მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ქალი ლიამ ბეტანკური გარდაიცვალა. Forbes-ის ინფორმაციით, კოსმეტიკური ბრენდის ლორეალის თანადამფუძნებელი, რომლის ქონება 39.5 მილიარდ დოლარს შეადგენდა, 94 წლის ასაკში გარდაიცვალა. ის Forbes-ის რეიტინგში მე-14 ადგილს იკავებდა. იგი პარიზში დღეს გარდაიცვალა. ინფორმაცია მისი დაღუპვის შესახებ მისმა შვილმა ფრანსუაზა მაიერს ბეტანკურმა გაავრცელა. ბეტანკურს და მის ოჯახს ლორეალის 33% ეკუთვნის, როგორც გადანაწილდება წილები მფლობელებს შორის ჯერჯერობით უცნობია. ლიამ ბეტანკური 1922 წელს პარიზში დაიბადა, შეგახსენებთ, კოსმეტიკური კონცერნის ლორეალის თანადამფუძნებლის ეჟენ შულერის ოჯახში. კომპანიის პირველი პროდუქტი არატოქსიკური თმის საღებავი გახდათ, რომელიც 1907 წელს შეიქმნა და პარიზის სილამაზის სალონებში იყიდებოდა. 2 წლის შემდეგ 1909 წელს კი ახალგაზრდა ქიმიკოსმა მისი ბიზნესი დაარეგისტრირა Safe Hair Dye Company of France-ის სახელით. და გადავინაცვლოთ უკვე პოზიტივზე პარასკევი დღის გათვალისწინებით და შაბათ-კვირის მოლოდინით ვეჭვო ბევრი დრო გვექნება განსატვირთად და ახალი კრეატივის მოსაზიდად. ქალების ნარატივი ყოველთვის მზადაა სამოტივაციო და რეალური მაგალითების წარმოსაჯიდად ცხადია. ერთ-ერთი მათგანი მახსენდება კეითლინი, დაახლოებით 7 წლის წინ 30 წლის კეითლინ ბურგუენმა საკუთარი შტატ-გარეშე PR ბიზნესი წამოიწყო, რასაც რამდენიმე სააგენტოში წარმატებული მუშაობა უძღოდა წინ. კეითლინი მალევე მიხვდა, რომ მას დახმარება სჭირდებოდა, მაგრამ არ იცოდა როგორ მიიღო ეს დახმარება. კეითლინს სურდა თავისი ადამიანები დაეკავშირებინა, განსაკუთრებით კი ქალები, რათა მათ ერთმანეთისთვის საკუთარი უნარები და მომსახურება შეეთავაზებინათ. თითქოს საკუთარი ბიზნესის წამოწყება საკმარისად რთული არ ყოფილიყო. კეითლინი შეუდგა ისეთი ინსტრუმენტის შექმნას, რომელიც მეწარმე ქალბატონებს დაეხმარებოდა და ასე გაჩნდა ახალი საიტი სახელად Wendy. ის უფასო საიტია, რომელსაც მომავალში პრემიუმ მახასიათებლები ექნება. საიტზე 3000-ზე მეტი ადამიანია გაწევრიანებული და კომუნიკაციაც შედგა. საიტის კომუნიკაციებიდან სატელევიზიო კომუნიკაციაზე ვინაცვლებთ და გადაცემის ანონსის შემდეგ საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე ვაკეთებთ აქცენტირებას. პარასკევის ნარატივი კვლავ TV Pirvelis პირდაპირ ეთერში გრძელდება. თბილისი ურბანული ცვლილებები, ნარატივით საქართველოს ეროვნული არქივიდან. რკინის ლედი, დალია გრიბაუსკაიტეს წარმატების გზა და წინაღობები პარასკევის გადაცემაში. გადაცემის სტუმრების ბლოკში საქართველოს ყველაზე მაღალ რეიტინგული სტუდენტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კურსელი მარიამ როგავა. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესთან დავით დუნდუოსთან ერთად ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივნის მოადგილეს როუზ გოტემულერს შეხვდა. შეხვედრის მონაწილეებმა საქართველოსთან გენერალური მდივნის მოადგილეს გააცნეს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება, მიაწოდეს ინფორმაცია რუსეთის დესტრუქციული ქმედებების შესახებ, ისაუბრეს ადგილობრივი მოსახლეობისთვის შექმნილ ჰუმანიტარულ გამოწვევებზეც. ქეთევან ციხელაშვილმა როუზ გოტემულერს გააცნო საქართველოს მთავრობის სამშვიდობო პოლიტიკის ძირითადი პრიორიტეტები და ის კონკრეტული ნაბიჯები, რომლებიც მიმართულია ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჰუმანიტარული გამოწვევების საპასუხოდ. ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემ ალიანსის სახელით გამოხატა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის სრული მხარდაჭერა და დაგმო რუსეთის დესტრუქციული ქმედებები. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე მაია ბითაძე მსოფლიოს 160-ზე მეტი სახელმწიფოს დელეგატს ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს 61-ე გენერალური კონფერენციის ფარგლებში ვენაში სიტყვით მიმართა. როგორც სინტეზ პრეს ნიუს გარემოს დაცვის სამინისტრო და ნაცნობეს მაია ბითაძე მისაუბრა ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების მიმართულებით საქართველოში განხორციელებულ რეფორმებზე, წინ გადადგმულ ნაბიჯებზე, მიღწევებსა და არსებულ გამოწვევებზე. სახელმწიფო და დელეგატებმა სააგენტოს გენერალურ დირექტორად მესამე ვადით სააგენტოს მოქმედი გენერალური დირექტორი იუკია ამანო აირჩიეს. იუკია ამანომ კონფერენციაზე ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების მიმართულებით მსოფლიოში არსებულ გამოწვევებზეც ისაუბრა. მან სახელმწიფოთა წარმომადგენლებს მისცა პირობა, რომ მისი გენერალური დირექტორობის განმავლობაში სააგენტო სახელმწიფოთა საჭიროებების გათვალისწინებით გააგრძელებს მაღალი დონის პროგრამების
დამუშავებასა და იმპლემენტაციას, რათა რეალიზდეს საერთო მიზანი. ატომური ენერგია მშვიდობისა და განვითარებისთვის. კონფერენციას საქართველოს ელჩი ავსტრიის რესპუბლიკაში კონსტანტინე ზალდასტანიშვილი ესწრებოდა. გენერალური კონფერენცია დღეს დაიხურება. საქართველოს პირველი ლედი მაკა ჩიჩუა და საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი გიორგი აბაშიშვილი ბავშვთა ჰოსპისის ციცინათელების ქვეყანა დასახმარებლად გამართულ საქველმოქმედო აუქციოს დაესწრნენ, როგორც ვიცით უკვე პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესსამსახურიდან გვაცნობეს პირველმა ლედიმ აუქციონზე საკუთარი ხელით მოხატული ზარდახშები წარადგინა. ყუთების ისტორიის შესახებ მინდა ორი სიტყვით თქვა, როცა პრეზიდენტის საჩუქრებს ყუთიდან იღებენ, ისინი ცარიელდება და კარგავენ ფუნქციას. მე გადავწყვიტე, რომ მათ შევუნარჩუნო და გავუხანგრძლივო სიცოცხლე, აღნიშნა პირველმა ლედიმ. აუქციონიდან შემოსული თანხა ბავშვთა ჰოსპისის ფუნქციონირებას მოხმარდება საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის გიორგი აბაშიშვილის განცხადებით, პრეზიდენტის გადაწყვეტილებით პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან თითოეულ გაყიდულ ლოტს დაემატება 500 ლარი, რომელიც ჰოსპისში გადაირიცხება. საქველმოქმედო საღამოს საერთაშორისო ორგანიზაციების საქართველოში აკრედიტებული საელჩოებისა და ბიზნესის წარმომადგენლები დაესწრნენ. და როგორც უკვე გაცემის საწყისში აღვნიშნეთ, ვოგის რედაქტორი ანა ვინტური ცნობილი ქართული ბრენდის მეჩის წარმომადგენლებს გვანსა და ნინა მაჭარაშვილებსა და გიორგი ქებურიას პირადად შეხვდა. შეგახსენებთ, რომ ქართული დიზაინერები იტალიური ვოგისა და სვაროვსკის რჩეულ ახალ ბედა ტალანტებში მოხვდნენ და სპეციალურად ამ მიზეზით მილანში რამდენიმე დღის წინ გაემგზავრნენ კიდეც. ლეგენდარული რედაქტორი კი მათ გასაცნობად პირადად მიევიდა. წარმატებები ახალგაზრდებს დღეს პეკინის ქუჩაზე ავტომობილის გარეშე საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ველორბოლა გაიმართება. ველორბოლაში მონაწილეობას მიიღებენ ევროკომისიის ელჩი საქართველოში იანუშ ჰერმანი, გაეროს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ნილ სკოტი, ესტონეთის, გერმანიის, შვეიცარიის და სხვა საელჩოების წარმომადგენლები. საჯარო პირები, ველომოყვარულები ცხადია, დღის მთავარი მოწოდებაა მოქალაქეებმა ერთი დღით თავი შეიკავონ პირადი ავტომობილით სარგებლობისგან, გადაადგილდნენ ფეხით, ან გამოიყენონ ალტერნატიული და ჯანსაღი ტრანსპორტი, ველოსიპედი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ან იარონ ფეხით. თბილისში ველოგარბენი დაიწყება პეკინისა და ასევე მიროტაძის ქუჩების კვეთიდან ვაჟა-ფშაველას გამზირის მიმართულებით. მრბოლელთა ნაკადი გააგრძელებს თვალს ყაზბეგის გამზირზე და დაასრულებს გარბენს კვლავ პეკინისა და მიროტაძის ქუჩების კვეთაზე. გარბენის დასრულებისას საჯარო პირები სიტყვით მიმართავენ აქციის მონაწილეებს. მაშ ასე მორიგი საინტერესო ინფორმაცია ქალების ნარატივის არეალში თბილისი ურბანული ცვლილებები მოიხილავს მე-20 საუკუნეში. თბილისში მიმდინარე განაშენიანების პროცესების მთავარ მომენტებს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ ქალაქის ურბანული სახეცვლილების ამსახველი მასალის შესახებ და საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილ ფოტოგრაფიულ მემკვიდრეობაზე ნინი ლონგურაშვილი ეროვნული არქივიდან პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნინი, მოგესალმებით. მოგესალმები გვანცა, მივესალმები ქალების ნარატივის მაყურებელსაც. საქართველოს ეროვნული არქივის საგამოფენო სივრცეში გამოფენილი არის დაახლოებით 60-მდე ფოტო, სადაც აღბეჭდილი არის ძველი თბილისი და ამ ფოტოებში დამთვალიერებლებს შესაძლებლობა ექნებათ ნახონ ის სახეცვლილი თბილისი, რომელიც 90-იანი წლებიდან დღემდე განსაკუთრებული ტრანსფორმაცია განიცადა. ჩვენთან ერთად იმყოფება კინო, ფოტო, ფონო არქივის გენერალური დირექტორის მოადგილე ნინო ძანძავა, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. მანამდე მე მინდა რომ გვანცა გამოცნობა ცოტა ვითამაშოთ და იქნებ შეძლო და გამოიცნო აი ეს მაგალითად რა ადგილი არის თბილისის. იცი რა, ნინი ძალიან მიჭირს პრინციპში ამის გამოცნობა. აბა მითხარი, იმიტომ რომ კარგად ვერ ხედავ ახლა. ამ დროს საკმაოდ ადვილი არის. გვიკარნახე. ოპერატორს თხოვრო ცოტაკე. გვიკარნახე, ნინი, საეთერო ჩარიო და საეთერომ გიკარნახოს ყურში რა ადგილია. საკმაოდ ადვილად მისახვედრია, ძალიან რთული არ არის. მინიშნებას გეტყვი ფილარმონიაო და რამდენად დაუჯერო საეთეროს მითხარი? აი საეთერომ გაიმარჯვა. აი ფილარმონიამ აი ასეთი ტრანსფორმაცია განიცადა. ფაქტობრივად დღეს სულ სხვა შენობა დგას ამ ადგილას. როგორც მაყურებელს დავუპირდი, ჩვენთან ერთად იმყოფება ახლა ნინო ძანძავა, კინო, ფოტო, ფონო არქივის გენერალური დირექტორის მოადგილე და ეს კიდევ არასრული რეგალიაა, ხო, როგორც ის უფრო გრძელი სახელწოდებაც აქვს. საქართველოს ეროვნული არქივის შემადგენლობაში ეს არქივი. ნინო, მოგვიყევი გამოფენის შესახებ, რამდენი დღის განმავლობაში გაგრძელდება დამთვალიერებას, რამდენი ხნის განმავლობაში შეიძლება ეს არაჩვეულებრივი ფოტოები იხილოს და გამოფენაზე შინაარსზე მოგვიყევი თუ რა ფოტოებს ინახავს საქართველოს არქივი. ეთილი ეს გამოფენა გაიხსნება დღეს, დღის 4 საათიდან უკვე შეუძლია დამთვალიერებელს მოსვლა და ნახვა და გაგრძელდება დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში. როგორც აღნიშნე, 60-მდე
ფოტო არის თბილისის, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან მიზერული ნაწილი თბილისის იმ ფოტოებისა, რომელსაც ჩვენ არქივში ვინახავთ. საერთოდ დაახლოებით 9 მილიონი ფოტო არის და ამიტომ ამ სელექციის მოკვეთაც არ იყო ასე თქვათ იოლი, გვინდა რომ თავარი მომენტები აგვეს სახა, ანუ გამოგვეფინა იმ ობიექტებისა, რომელსაც შეიძლება ნამდვილად ვერც იცნო დღეს. იმიტომ რომ ან სხვა შენობა აშენებული, ან რადიკალურად შეცვლილი ლანდშაფტი, მაგალითად, არ ვიცი, თუნდაც ეს იაკუბოვიჩის შენობა, რომელიც თქვენ ნახეთ, ან აი ამ ფოტოზე მაგალითად მუხრანის ხიდი არის, რომელიც იყო იქ, სადაც დღევანდელი ბარათაშვილის ხიდი გვაქვს და თქვენ ხედავთ, რომ აი მთაწმინდაც კი ისეთი ხეებით ისეთი გაშენებული არ არის როგორც დღეს. ეს ყველაზე მტკივნეული ნაწილი არის ჩვენ. კი, და იგივე შეიძლება ითქვას, მაგალითად, ცირკის მიდამოებში ნახეთ, გამწვანება სრულიად სხვანაირი იყო. ანუ ცირკი ახლა რო ეფლობა, თქვა, სიმწვანეში, აი ეს ხეები, ჯერ კიდევ ბუჩქების დონეზე. და აქ ამ ადგილას ახლა მანქანების გზა არის, ხო, სადაც ქვევით არის გაკეთებული დღეს და ეს განაშენიანება ქვევით მარჯვენა მხარეს საერთოდ არ არსებობს. რაიმე ისეთი განსაკუთრებულ ფოტოს ხომ არ ინახავს, რაც აი ყველაზე დიდად განიცადა რამაც ყველაზე ტრანსფორმაცია. აი თუნდაც ეს რაც უკვე განახეთ ხიდის მუხრანის ხიდის მიმდებარე ტერიტორია და უცებად უნდა აღვნიშნოთ ისიც რომ საქართველოს ეროვნულ არქივში ეს არ არის სრული ფოტომასალა რაც ინახება ხო? არა, როგორც გითხარით, არა, ეს მხოლოდ მცირედი ნაწილი არის. ჩვენ ანოტაციებში შევეცადეთ რომ ძველი სახელწოდებები შეგვენარჩუნებინა, იმისათვის რომ კარგად დაინახოს დამთვალიერებელმა როგორ იცვლებოდა სახელწოდებები, როგორ იცვლებოდა ქალაქის ურბანული ტრანსფორმაცია, როგორ მიმდინარეობდა პოლიტიკური ვითარების ცვლილებასთან დაკავშირებით და თან შევერჩეთ სპეციალურად მხოლოდ მე-20 საუკუნის ფოტოები და არ წავედით უფრო თქვათ გვიანდელ წარსულში, ანუ მე-19 საუკუნის ფოტოები აქ არ არის და ეს გავაკეთეთ გამიზნულად, რომ კიდევ ერთხელ ვანახოთ თქვათ 50 ან თუნდაც 30 წლის წინ, ანუ სულ რაღაც ცოტა ხნის წინ, ხო? არც ისე დიდი ის აი ამ პერიოდში როგორ მოხდა ცვლილებები ისე რომ გარკვეული ნაწილი ქალაქის შეიძლება საერთოდ ვერ იცნოს ადამიანმა და მე საკმაოდ გამიჭირდა ხდილიდან რაღაც გამოცნობანას თამაშობდი და ბევრი ფოტო ვერ იყო ჩვენი მიზანი რაღაცა სტიმულირება მოგვეხდინა აი ამ თამაშის და მეხსიერებაში მოგზაურობის და ანუ მეხსიერების განახლების ეს იყო ერთ-ერთი მიზანი ამ გამოფენის. ნინო, დამთვალიერებელს რო უთხრათ, ვინც აპირებს დღეიდან 4 საათიდან მოსვლას. ყველას აქვს შემოსვლის თავისუფლება, რაიმე გადასახადი არის შემოსვლა, თუ აბსოლუტურად თავისუფალი. ეს გამოფენა არის ტარდება საქართველოს ეროვნული არქივის ახალ საგამოფენო სივრცეში, რომელიც არის საბურთალოზე, პეკინის ქუჩაზე და ყველასთვის არის უფასო, ანუ უფასო შემოსვლა და 8 საათამდე დღის განმავლობაში ყველა შეუძლია ნახოს ჩვეულებრივ როგორც მუზეუმები, ანუ ორშაბათის გარდა და დიახ, ანუ შეზღუდვა მაგხრივ არ გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად დილიდან და აი ასეთ საინტერესო თემაზე გვესაუბრეთ და ასეთ საინტერესო ფოტოები გვაჩვენეთ როგორც ჩვენ ასევე ჩვენ მაყურებელსაც, მე კი მაყურებელს, ქალების ნარატივის მაყურებელს შევახსენებ. საქართველოს ეროვნულ არქივში გამოფენა თბილისი როგორ არის სახელწოდება ურბანული ცვლილებები უკაცრავად სახელწოდებით გამოფენა 4 ოქტომბერს დასრულდება, ასე რომ დამთვალიერებს შეუძლია 12 დღის განმავლობაში მოვიდეს საგამოფენო პავილიონში და იხილოს არაჩვეულებრივი ფოტოები. ნინი, აუცილებლად ვესტუმრებით გამოფენას და შემდეგ უკვე გამოცნობანას თამაში აღარ დაგჭირდება, ამოვიკითხავთ და დავიმახსოვრებთ. უღრმესი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და ძალიან დიდი მადლობა სტუმარს, რა თქმა უნდა, იმ ამომწურავი ინფორმაციისთვის, რომელიც დილიდან მივიღეთ და საკონკურსო ქულებით პირველ ხუთეულში 3 მაღალ რეიტინგული სტუდენტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის და მათემატიკის მიმართულებების სტუდენტები არიან. ჩვენი სტუმარი კომაროვის სკოლის მოსწავლე გახლავთ, რომელიც აქტიურად იღებდა მონაწილეობას მათემატიკის სახელმწიფო ოლიმპიადებში, იღებდა მონაწილეობას თანაც საპრიზო ადგილებზეც გადიოდა, ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. მან ადრონული კოლაიდერიც ნახა და მეცნიერებს ცერნის ინსტიტუტში შეხვდა. მოკლედ, დროა მარიამ როგავათ, ეს სტუდენტს მივესალმოთ და გავიცნოთ არაჩვეულებრივ გოგოს, რომელმაც ეგრევე დაიმახსახურა არაჩვეულებრივი სიმპათიები, დარწმუნებული ვარ ჩვენი
მაყურებელი თამაში დარწმუნდება. დიდი მადლობა პირველ რიგში დროის გამოყოფისთვის. აგვიხსენი რა არის ადრონული კოლაიდერი. ჩაუღმავდი თქვა დიდი აფეთქების თეორიის რაღაც ექსპერიმენტალურ მოდელირებას და იქ არის კიდე ძალიან საინტერესო ფრაზა ჰიგსის ბოზონის აღმოჩენა. ხომართალია. დილიდან ფიზიკა, ქალების ნარატივში. იქ რა თქმა უნდა დეტალებში არ ჩაყრმობივართ, მაგრამ ვიტყოდი რომ ადრონული კოლაიდერი ის არის რაც დღევანდელ მეცნიერებას დიდ მოვალს უქადის. აუცილებლად ჩაურმავდებით ამ თემას უკვე შემდეგში. კარგი, უფრო მარტივად აღსაქმელზე ვისაუბროთ მარიამ და შენ კი ბატონო დილიდან. იყო თუ არა CERN-ის ინსტიტუტი მაინსპირირებელი თქვენი არჩევანისა ფიზიკის მიმართულებას გულისხმობ? დიახ, რა თქმა უნდა, დიდი გავლენა მოახდინა იმან რომ ეს ყველაფერი ჩემი თოლით ვნახე. თუმცა როდესაც CERN-ში წავედი, მე მაშინ უფრო მათემატიკა მაინტერესებდა. და იქ სწორედ მეცნიერებს და პროფესორებს იმას ვეკითხებოდი, რომ აი CERN-ში მათემატიკოსები თუ მუშაობენ და ყველამ პასუხობდა რომ არა, იცი კარგმა ფიზიკოსმა იმდენად კარგ დონეზე იცის მათემატიკა, რომ ესე მხოლოდ მათემატიკოსები არ ჭირდებათ. ამიტომ დიდი ფიქრის შემდეგ გადაწყვეტა, რომ ეს სწორედ ფიზიკის მიმართულებით სწავლულიყავი და გარკვეულწილად CERN-ი აღმოჩნდა ამ მიმართულების არჩევის ერთ-ერთი მიზეზიც კი. რა დაგამახსოვრდა და აი რა გახდა სამაგალითო CERN-ში და ნუ საინტერესოა განსაკუთრებით, ნუ არ ვიცი, ადრონული კოლაიდერი იქნებოდა თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბევრი იქნებოდა დასამახსოვრებელი. დიახ, დასამახსოვრებელი და შთამბეჭდავი ბევრი იყო, თუმცა ამ ემოციებმა რომ გადაიარა, ყველაზე მეტად დამრჩა სწორედ ის, რომ CERN-ში არის გარემო, რომელიც ფიზიკოსებს უქმნის შესაძლებლობას კარგად იმუშაონ. ანუ იქ ყველა, ასე ვთქვათ, თავის საქმეს აკეთებს, ყველა სიყვარულით აკეთებს ამ საქმეს და დიახ, ეს არის თავარი, ნამდვილად და მე ეს სწორედ ეს მომეწონა და წარმოვიდგინე ჩემი თავი მოვალ ფიზიკოსაც სწორედ იქ ყოფნის დროს. და აუცილებლად სიყვარულით შექმნით სხვადასხვა მნიშვნელოვან ნაბიჯებს და მიმართულებას, რომელიც ჩვენ აუცილებლად გვექნება განსახილველი ჩვენს საეთერო სივრცეშიც. რატომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი? გადავინაცვლოთ უკვე აქ მიღებულ გამოცდილებაზე და რამდენად კმაყოფილი ხართ არჩევანით უკვე საწყის ეტაპზე სწავლისა? დიახ, სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს სრულწლიანი გამოცდილება, ამით რომ დავიწყოთ, ასევე ბევრი სასწავლო პროგრამა, გაწვრთნილი პროგრამაა, რომელიც დიდი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, როდესაც გადაწყვეტილებას ვიღებდი. და ასევე სანამ ჩავაბარებდი, სანამ ავირჩევდი უნივერსიტეტს, მე გადავხედე სასწავლო პროგრამებს და სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სასწავლო პროგრამა მომეწონა ყველაზე მეტად საგნები და ასე შემდეგ. და საბოლოოდ ესეთი არჩევანი გავაკეთე. და ესე ძალიან კმაყოფილია. ძალიან კმაყოფილია. გარემო აქაც მოგწონს რაც თავარია. აქაც უყვართ საქმე. რა თქმა უნდა. კომაროვის სკოლა დაამთავრეთ მედალით. დიახ. კი ბატონო, ასე იყო. რა ძალისხმევა იყო საჭირო შედეგისთვის? ჯერ კიდევ სკოლაში სწავლის დროს. დიახ, სკოლაში როგორც ადრე ვთქვი, ჩემი საგანი უფრო მათემატიკა იყო და მათემატიკას უთმობდი დიდ დროს, რა თქმა უნდა, ეს ოლიმპიადების წარმატება დიდი შრომის ხარჯზე მოხდა და ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ სკოლა გვიწყობდა ხელს და ეხლაც უწყობს ხელს ბავშვებს, რომლებიც ოლიმპიადებზე გადიან. უფასო წრეებს უტარებენ ფიზიკას და მათემატიკაში და მაქსიმალური ხელშეწყობა მათ მასწავლებლებისგან. მეც გამიმართლა იმაში, რომ ძალიან კარგი მასწავლებელი მყავდა და მის დამსახურებად დღევანდელი ჩემი წარმატება, იმიტომ რომ სწორედ მათემატიკის ქულამ განაპირობა ის, რომ მე პირველზე გავედი რეიტინგით, იმიტომ რომ მათემატიკას აქვს სწორედ მაღალი კოეფიციენტი და ამის დამსახურება. მარიამ, ცოტა საქართველოში გამოვიყენებთ? თუ საერთაშორისო ასპარეზს სირჩევთ პირველ ეტაპზე? ეს ჯერ რა თქმა უნდა, ეს ჯერ არ გადამეწყვეტია. იმედი მაქვს საქართველოშიც იქნება შესაძლებლობა მეცნიერებს მუშაობის, თუმცა ვეცდები საზღვარგარეთაც მოვსინჯოთ ჩემი წელი. ეს აუცილებლად უნდა განვიცადოთ და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ იმ გამოცდილებისთვის უცხოელებთან ურთიერთობა ამათობის სფეროში და კომუნიკაციები უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ხო? რა შეგრძნება ყველაზე მაღალ რეიტინგური სტუდენტის სტატუსი დავარქვათ ასე, ხო? სტატუსის მქონე ბრძანდებით. ყოველთვის ვამბობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიხარია აქვს ნებდით პასუხისმგებლობასაც, იმიტომ რომ იქნება მოლოდინები, რომლებიც მე უნდა გავამართლო და ამისთვის დამჭირდება ბევრი შრომა, ამიტომ დიდ პასუხისმგებლობას ვქნებ. თუმცა ძალიან მიხარია ესეთი სითბო ვიგზენი უნივერსიტეტისგან, თბილად შემხნენ და ძალიან გახარებული ვარ. როდის მოხვალთ ჩვენთან კვლავ? დაიგდება მორიგინა ბიჭო, მე ვიცი რომ ხატავთ კიდეც. ხატავთ. ამისთვის დრო როდის გაქვთ? დროს ყოველთვის ვნახულობ, ვცდილობ გამოვნახო, შემიძლია, როდესაც 13 საათი გადავდო კიდეს, თუნდაც მე რამე გავათენო, იმიტომ რომ საჭიროა შენ თავისთვის დრო გამოვნახო და გასწავლო. აუცილებლად იმისთვის რომ მიაღწიო მნიშვნელოვან შედეგს, მნიშვნელოვან ქვეყნისთვის ამ შემთხვევაში. გვიამაყები, მარიამ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ველით თქვენგან აქტიურ და ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ, როგორც უკვე აღვნიშნეთ, თუ მობრძანდებით კვლავ ჩვენს გადაცემაში. მარიამ როგავა, TSU სტუდენტი
პრეზიდენტი, არაჩვეულებრივი გოგო, არაჩვეულებრივი არჩევანი თვითყოდი ასე და ძალიან ბევრს ველით მისგან. დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელთა უმრავლესობაც ჩართული იქნება ამ პროცესში და შედეგებსაც განვიხილავთ ერთად. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალთ. დაბრუნდით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით გერმანიის კანცლერმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მისი სიტყვების გამო გააკრიტიკა იმის შესახებ, რომ ვაშინგტონი მზად არის ჩრდილოეთ კორეამ მთლიანად გაანადგუროს. ამის შესახებ ანგელა მერკელმა დოიჩე ველესთან ინტერვიუში განაცხადა. მე არ მომწონს მსგავსი მუქარები, ჩემი და სახელმწიფოს სახელით უნდა ვთქვა, რომ ჩვენთვის პრობლემის სამხედრო გზით მოგვარება აბსოლუტურად მიუღებელია. ვფიქრობ, რომ სანქციები და მათი გამკაცრება არის ის, რაც საჭიროა სხვა ხერხი შეცდომაა, ამიტომაც ჩვენ კატეგორიულად არ ვეთანხმებით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, განაცხადა მერკელმა. დონალდ ტრამპმა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლის დროს ჩრდილოეთ კორეას კიდევ ერთხელ დაემუქრა და განაცხადა, რომ თუ ფხენიანი მის ქვეყანას რეალურ საფრთხეს შეუქმნის, ამერიკა მას მთლიანად გაანადგურებს. ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა საგარეო ურთიერთობების საკითხებში ფედერიკა მოგერინიმ განაცხადა, რომ ირანთან 2015 წელს ბირთვული პროგრამის შესახებ გაფორმებული შეთანხმების გადახედვა საჭირო არ არის. მან ამის შესახებ ნიუ-იორკში ირანსა და P5+1, ანუ ამერიკა, საფრანგეთი, ჩინეთი, რუსეთი და გერმანია ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთან გამართული შეხვედრის დროს განაცხადა. მან ასევე აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ბირთვულ შეთანხმებასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები გააჩნია. ამერიკა ირანის მიმართ პოლიტიკას ხელმეორედ განიხილავს, მაგრამ ეს არ შეიძლება ირანთან ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით მიღწეული შეთანხმების ფარგლებში მოხდეს. ირანთან მიღწეულ შეთანხმებამ მნიშვნელოვანი დადებითი შედეგები მოიტანა. ამჟამად ბირთვული საშიშროება მსოფლიოს სულ სხვა კუთხიდან გვემუქრება და ამ შემთხვევაში ირანთან მიღწეული შეთანხმების გაუქმება დაუშვებელია, განაცხადა მოგერინი. მეორეს მხრივ ირანთან ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებულ შტატების მხრიდან გაკეთებულ განცხადებას ნიუ-იორკში მყოფმა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა შეაფასა და შეშფოთებაც გამოთქვა. ლავროვი ნიუ-იორკში ირანის და P5+1 ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრას გამართავს. 9 მილიარდი დოლარი ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ გენერალური ასამბლეის 72 სესიაზე გაეროსა და ევროკავშირის წარმომადგენლებმა გამოაცხადეს ერთობლივი ინიციატივა, რომელიც მიზნად ისახავს ქალებისა და გოგონების დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვას. ინიციატივის ფარგლებში 9 მილიარდი დოლარი გამოიყოფა ქალთა და გოგონათა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის პროგრამებზე. გაეროს მონაცემების მიხედვით მსოფლიოში ყოველი მესამე ქალი ფიზიკური ან სექსუალური ძალადობის მსხვერპლია. იქნება ეს სექსუალური ძალადობა, ცემა ან შევიწროება სამსახურში, სექსუალური ექსპლუატაცია ქალთა მიმართ ძალადობის ყველაზე ამაზრზენი ფორმაა. გაეროს სტატისტიკის მიხედვით მსოფლიოში 700 მილიონ ქალზე მეტი 18 წლამდე დაქორწინდა, ხოლო 200 მილიონ გოგონასა და ქალს 30-მდე ქვეყანაში წინდაცვეთ აიძულეს. ეს ის თემა, რომელსაც არაერთ გზის მიუბრუნდებით კვლავ, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში და არა მხოლოდ. გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი მკვეთრი ვარდისფერი კაბი წარდგა. მელანია ტრამპის სამოსი არა მარტო სოციალური ქსელების, არამედ ცნობილი გამოცემების განხილვის თემაც გახდა. ჰარპერ ბაზარი წერს, რომ მელანია ელისაბედ მეორესგან იღებს მაგალითს და ფერადი სამოსი ცდილობს დაანგრიოს ეგრეთ წოდებული დრესკოდის სტერეოტიპი. უგემოვნოთ აღიარებული კაბა დელ პოზოს ახალი კოლექციიდანაა და მისი ფასი დაახლოებით $3000-ია. კლასიკური ფეხსაცმელზე კი კრისტიან ლაბუტინმა იზრუნა. მე ვფიქრობ, რომ ფერადი ტანსაცმელი ყველგან მისაღებია, ეს ჩემი პირადი აზრია. ილჰამ ალიევის შვილმა კი გაეროს გენერალურ ასამბლეაზე მამის სიტყვით გამოსვლის დროს სელფი გადაიღო. აღნიშნული შესახებ კადრები დასავლურმა მედიამ გაავრცელა. ლეილა ალიევამ ფოტო იმ დროს გადაიღო, როდესაც აზერბაიჯანის პრეზიდენტი მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის შესახებ საუბრობდა და სომხეთის პრეზიდენტს სამხედრო დამნაშავე უწოდა. მისი მოქმედება იმ კამერებმაც დააფიქსირეს, რომლებითაც ხდომა პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. სელფომანია ნებისმიერ ადგილას ასე დავარქმევდი ამ მნიშვნელოვან მოვლენას. პირველად ისტორიაში ლონდონის ცენტრალურ მოედანზე პარლამენტის შენობასთან ქალის ძეგლი დაიტმება. ეს იქნება სუფრაჟისტების მოძრაობის ლიდერის მილისენტ ფოსეტის ბრინჯაოს სკულპტურა, რომელსაც ქალის სკულპტორი ჯილიან ვერინგი შექმნის. მილისენტ ფოსეტი მე-20 საუკუნის ინგლისში ქალთა მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გახდათ, რომელიც ქალებისთვის არჩევნო უფლების მინიჭებას მოითხოვდა. ძეგლზე იქნება მოწოდება სიმამაცე მოუწოდებს გამბედაობისკენ ყველგან, რომელიც მილისენტ ფოსეტის ცნობილი გამოსვლიდან ამოღებული ფრაზაა. ლონდონის ცენტრში ქალის ქანდაკების დადგმას თითქმის ერთწლიანი კამპანია უძღოდა წინ, შეიქმნა ონლაინ პეტიციაც, რომელმაც 95000 ხელმომწერი გააერთიანა. კამპანიას განსაკუთრებული მხარდაჭერა ლონდონის მერმა სადიკ ხანმა გამოუცხადა. მისი აზრით, ეს მნიშვნელოვანი მოვლენა იქნება სუფრაჟისტი ქალების მოძრაობის დაწყებიდან 100 წლის თავზე. სუფრაჟისტების ლიდერის ძეგლის დადგმას მხარს უჭერს ქვეყნის პრემიერი ტერეზა მეი, მწერალი ჯოან როულინგი და სხვა გამოჩენილი პოლიტიკოსები და კულტურის მოღვაწეები ბრიტანეთში.
გადავინაცვლოთ საფრანგეთში ხელისუფლება ქუჩებში ქალების მიმართ სექსუალური ხასიათის ჟესტების გამოხატვასა და ქმედებების დასჯაც ხდის, მათ შორის სტვენას და შეძახილებს. ახალი კანონპროექტის ინიციატორი არის სახელმწიფო მდივანი გენდერული თანასწორობის საკითხებში მარლენ სკიაპა. საფრანგეთში ეს საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც გამოკითხვებმა სექსუალური შევიწროების განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელი ასახა. გამოკითხული ქალებიდან თითქმის ყველა აცხადებს, რომ ერთხელ მაინც ყოფილა ქუჩაში შეძახილის ან უხერხული ქმედების ობიექტი. გარდა ამისა, გენდერული თანასწორობის საბჭოს მიერ 2015 წელს ჩატარებულ გამოკითხვაში 600 პარიზელი ქალიდან ყველამ დაადასტურა, რომ ისინი საზოგადოებრივ ტრანსპორტში ერთხელ მაინც გამხდარან სექსუალური შევიწროების მსხვერპლნი. სახელმწიფო მდივანი გენდერული თანასწორობის საკითხებში მოადგილე მარლენ სკიაპა ახალ კანონპროექტზე და დამსჯელ ზომებზე 5 დეპუტატთან ერთად მუშაობს. მსგავსი კანონი მოქმედებს პორტუგალიასა და ბელგიაში, სხვათა შორის საფრანგეთში 2012 წლიდან ძალაში შევიდა სექსუალური შევიწროების შესახებ კანონი, რომელიც ზემოთ აღნიშნული კანონპროექტისგან განსხვავებით უფრო ფართო სფეროებს მოიცავს, თუმცა ამუხლებით მხოლოდ 10 ადამიანია გასამართლებული. საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ქალების სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ ბრძოლა პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის ერთ-ერთი წინასაარჩევნო მოწოდებაც გახლდათ. თურქეთში სპეციალურად ქალებისთვის განკუთვნილი ტროლეიბუსები ივლიან. თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში მდებარე ქალაქ მალათიაში ტროლეიბუსები გამოჩნდა, რომლებიც მხოლოდ ქალებისთვისაა განკუთვნილი. ამის შესახებ თურქული მედია წერს. ქალაქის მერიის წარმომადგენლის განცხადებით ტროლეიბუსების დანიშვნა თავად ქალებს სურდათ, რადგან ასე უფრო კომფორტულად მგზავრობენ. ვარდისფერი ტროლეიბუსების მძღოლები ასევე ქალები იქნებიან. ინოვაციამ თურქეთში საზოგადოებაში დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია. სხვათა შორის ზოგიერთი ქალი მიიჩნევს, რომ ასეთი ინიციატივები სეკულარული სახელმწიფოს პრინციპების ხელყოფა და ხალხის გაყოფისკენ გადადგმული ნაბიჯია. რა ვუყოთ იმ ქალებს, რომლებსაც არ სურთ ამ ტროლეიბუსით მგზავრობა? დააჯარიმებენ თუ ჩვეულებრივ ტრანსპორტით მოუნდათ მგზავრობა? ეს არის ნამდვილი დისკრიმინაცია სქესის ნიშნით და ქალებმა ეს უნდა გააპროტესტონ, თურქეთის პარლამენტის ერთ-ერთმა დეპუტატმა განაცხადა ჟურნალისტებთან საუბრისას. მან ასევე გაიხსენა, რომ 1926 წელს თურქეთმა მიიღო კანონი კაცებისა და ქალების თანასწორობის შესახებ. გადავიდეთ უკვე მსხვილ კომპანიებზე და კორპორაციებზე და სწორედ აი ამ თემაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია Newsweek ბლოგში. Google კომპანია HTC-ს 1.1 მილიარდ დოლარად გამოისყიდის. აღნიშნული ინფორმაცია ორივე კომპანიამ ოფიციალურად დაადასტურა, როგორც HTC-ს წარმომადგენლებმა განაცხადეს. აღნიშნული შეთანხმება ამტკიცებს, რომ ორი ცნობილი კომპანიის თანამშრომლობა ყოველთვის ამართლებს. Google-ის წარმომადგენელთა თქმით კი smartphone-ი, რომელიც კოლაბორაციის შედეგად შეიქმნება, დახვეწილი და ინოვაციური იქნება. აღსანიშნავია, რომ ადრე Google-მა 12 მილიარდ დოლარად Motorola გამოისყიდა, რის შემდეგაც ის Lenovo Group-ს მხოლოდ 3 მილიარდად მიყიდეს. სწორედ ამაზე მქონდა საუბარი, Google-თან დაკავშირებით ბევრი პერიპეტიები არსებობს მეთანხმებით. ალბათ მექსიკაში მომხდარი მიწისძვრის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად სოციალური ქსელი Facebook-ი წითელი ჯვრის მექსიკის განყოფილებას $1 მილიონ გადაურიცხავს. ამის შესახებ სოციალური ქსელის დამფუძნებელმა მარკ ცუკერბერგმა განაცხადა. ადგილზე ჰუმანიტარული დახმარების გაცემის დასახმარებლად Facebook-ი წითელი ჯვრის მექსიკის განყოფილებას $1 მილიონ გადაურიცხავს, დაწერა ცუკერბერგმა Facebook-ის პირად გვერდზე. მან ასევე აღნიშნა, რომ Facebook-ი თანამშრომლობს გაეროს ბავშვთა ფონდთან, რათა იმ შემოწირულობებს, რომლებიც ორგანიზაციაში სოციალური ქსელის მეშვეობით ხორციელდება, არანაირი საკომისიო თანხა არ ჭირდებოდეს. ადგილობრივი გამოცემის Sol de Pueblas ინფორმაციით, შტატ პუებლაში ერთ-ერთი ეკლესიის ჩამონგრევის შედეგად 11 ადამიანი, მათ შორის 4 ბავშვი დაიღუპა. მიწისძვრის მომენტში ეკლესიაში ჩვილის ნათლობის ცერემონია მიმდინარეობდა. 3 ადამიანი საავადმყოფოშია გადაყვანილი. 19 სექტემბერს მომხდარი მიწისძვრის სიმძლავრე 7.1 მაგნიტუდას მიაღწია. ბოლო მონაცემებით მიწისძვრის შედეგად სულ მცირე 230 ადამიანი დაიღუპა. გაკოტრების პირას მყოფი ჯონი დეპი რანჩოს ვერ ყიდის ამასობაში. ჯონი დეპი თითქმის 1 წელია თავისი ფერმის გაყიდვას ცდილობს. გასული წლის დეკემბერში მსახიობმა უძრავ ქონებას $3.4 მილიონ დაადო, თუმცა შეძენის მსურველი არ გამოჩნდა. მიმდინარე წლის მარტში დეპმა რანჩოს ღირებულება $2.9 მილიონამდე გააიაფა, თუმცა პოტენციურ მყიდველს ეს თანხაც ბევრი მოიჩვენა. ამის შემდეგ მსახიობმა მისი გაყიდვა აუქციონზეც გადაწყვიტა, თუმცა ყველაზე მაღალი შეთავაზებული თანხა $1.4 მილიონი იყო. შეგახსენებთ, რომ გაუთვალისწინებელი ხარჯების გამო ვარსკვლავი გაკოტრების პირასაა. ინსაიდერის ცნობით 15 მეტრიანი იახტის შესაძენად ცოტა ხნის წინ მან $18 მილიონი გადაიხადა. აი ასეც ხდება ცხოვრებაში. 50 წლის ნიკოლ კიდმანი კი Futures Without Violence საქველმოქმედო საღამოს დაესწრო. ორგანიზაციის Futures Without Violence საქმიანობა მიზნად ისახავს ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციას. შეგახსენებთ, რომ ახლახანს ნიკოლ კიდმანი ემის პრემიით დააჯილდოვეს. განვიხილეთ ჩვენ ეს თემა ქალების ნარატივში. როლისთვის Sally East-Wright სერიალში Big Little Liars. ჩვენ ოჯახური ძალადობის თემას ვაშუქებთ. ეს მსაკრული დაავადება, რომელიც იმაზე მეტად არის გავრცელებული, ვიდრე ჩვენ გვგონია. ის სირცხულთან არის დაკავშირებული, სურვილთან, ყველაფერი საიდუმლოდ შეინახება.
დაინახო, განაცხადა ნიკოლ კიდმანმა. ასეთი გახლავთ მიმდინარე მოვლენები უკვე უცხოეთში და რკინის ლედი ასე მოიხსენიებენ ქალს, რომელიც 2009 წელს ლიტვის პირველ ქალ პრეზიდენტად აირჩიეს და დღემდე დიდი ენთუზიაზმით უძღვება ქვეყანას. დალია გრიბაუსკაიტეს წარმატების გზაზე წინაღობებსა და გამოწვევებზე ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მარიამ ადამიანის სიუჟეტი. Dalia Grybauskaitė, President of the Republic of Lithuania. ჩემი რჩევა და სურვილი ყოველი ქალისადმი ჩემს ქვეყანაში და მსოფლიოში არის მარტივი. არ შეგეშინდეთ იყოთ საკუთარი თავი. გქონდეთ თქვენი ოცნებები, თქვენი ხედვები და მიისწრაფოდეთ მისკენ. ფრაზა ლიტვის პირველ ქალ პრეზიდენტს დალია გრიბაუსკაიტეს ეკუთვნის, რომელიც ხშირად მოიხსენიება ასევე როგორც რკინის ლედი. პოლიტიკური კარიერა 1996 წელს დაიწყო, როდესაც გრიბაუსკაიტე ამერიკის შეერთებული შტატების ლიტვის საელჩოში საგანგებო და სრულუფლებიან წარმომადგენლად დასახელდა. ამ თანამდებობას ის 3 წელი უძღვებოდა, ანუ მანამ სანამ ლიტვის ფინანსთა მინისტრად დანიშნავდნენ. სწორედ ამ პერიოდში დაამყარა ურთიერთობა მსოფლიო ბანკთან და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან. შემდეგ კი იყო კიდევ ბევრი გამოცვლილი პოსტი და წარმატებისაკენ წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი გარდატეხა მის ცხოვრებაში 2009 წელს მოხდა, როდესაც გრიბაუსკაიტემ ოფიციალურად წამოაყენა თავისი კანდიდატურა საპრეზიდენტო არჩევნებში. ამ პერიოდში მას კონკურენციას 3 ქალი და 4 მამაკაცი უწევდა, თუმცა საზოგადოებრივმა გამოკითხვამ ნათლად აჩვენა, რომ გრიბაუსკაიტე უდავო ლიდერი იყო. საბოლოოდ დალიამ გაიმარჯვა და გახდა არა მარტო ლიტვის პირველი ქალი პრეზიდენტი, არამედ დააგროვა ხმების უდიდესი რაოდენობა, რაც კი ოდესმე დაფიქსირებულა საპრეზიდენტო არჩევნების ისტორიაში. მოირგო ქვეყნის პირველი პირის ამპლუა და ხალხის სიყვარულმაც არ დააყოვნა. შედეგად კი დალია გრიბაუსკაიტე ლიტვის პრეზიდენტად მეორე ვადითაც აირჩიეს 2014 წელს და დღემდე ქვეყნის სამსახურშია ქალი, რომელიც ღირსების, თავმოყარეობისა და საერთო სარგებლის პრინციპით ამყარებს ურთიერთობას როგორც ქვეყნებს, ასევე ადამიანებს შორის. მადლობა მარიამ საინტერესო სიუჟეტისთვის. მან დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის ჟურნალისტიკის მიმართულებით და სხვათა შორის მუშაობდა რეპორტიორად სხვადასხვა მედია საშუალებებში. ამჟამად პროგრამა მრავალფეროვნების სკოლის კოორდინატორია, 2012 წლის განმავლობაში იყო პროგრამების ასისტენტი არასამთავრობო ორგანიზაციაში პოლონეთში, ხოლო 2014 წლიდან არის ირის ჯგუფის პროგრამების მენეჯერი, 2016 წლიდან არის ირის ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი. რამდენადაც ვიცი, აუცილებლად გადავამოწმებ ეტაპობრივი ზრდა, რომელიც ჩვენთვის საინტერესოა და ბარიერების დაძლევა არა მხოლოდ სამსახურში, არამედ სპორტშიც. მარგალიტა ჯაფარიძე ექსტრემალიც გახლავთ, სხვა შორის მივესალმები და ველიც გემოვნებიან ნარატივს. მარგალიტა, რაღაცა შესწორება გინდოდათ, მე ვფიქრობ თქვენს წარდგენაში. ყველაფერი იყო იდეალურად ჩამოყალიბებული. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ძალიან ბევრი საინტერესო თემა გვაქვს განსახილველი, ინტერესის სფეროებიდან რომ დავიწყოთ, სამოქალაქო განათლება, ასევე ინტერკულტურული გაცვლა, მრავალფეროვნება, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, მოგზაურობა და სპორტი, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებ დღეს. წერა, რაც ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანია. როდი დაწერთ? რამდენი წლიდან? ალბათ სკოლიდან, მაგრამ იყო რაღაც წყვეტა, თქვა იგივე თუნდაც ჟურნალისტიკას როდესაც თავი დავანებე, ფაქტობრივად აი აქაც რაღაც ეს კრიზისის მომენტი მქონდა თუ არ ვიცი რა იყო გადაწყვეტა, რომ მარგალიტა, დროის გადანაწილების ხელოვნებასაც უნდა შევეხოთ, დავამატებდი მე ამ ინტერესის სფეროს, როგორ ახერხებთ ამდენს? როგორღაც ისე რომ ვცდილობ რომ კარგი პასუხი იყო როგორღაც ვახერხებ როგორღაც იმიტომ რომ ვთქვათ რაღაც ლიმიტები დაუწესო ალბათ საკუთარ თავს რაღაცა რეჟიმი შევქმნა და სიამოვნება მივიღო იმისგან ან შევზღუდო ის რაღაც აქტივობები რაც ნაკლებ სიამოვნებას მაინჭებს და მეტი ვთქვათ რაც მომწონს ან რაც ვთვლი რომ მნიშვნელოვანია თუ ესე გავუყვები ალბათ ულიმიტოდ შეიძლება რაღაცა ერთ მიმართულებით წახვიდე და ამაში ვთქვათ გადახვიდე მეტად ვთქვათ პირადი დაივიწყო და რაღაც პროფესიულ სფეროში იყო ან პირიქით ამიტომ ვცდილობ რომ რაღაცნაირად დავაბალანსო. ცხადია თან საქმე რომელსაც აკეთებ ყოველთვის უნდა გიყვარდეს ამაზე შევთანხმდით არაერთ გზის და თქვენ ნებისმიერ მიმართულება და საქმიანობა გიყვართ ამაში დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ წარმატებას აღწევთ ნებისმიერ გზაზე. პოლონეთში ასევე გერმანიაში მუშაობის გამოცდილების ფონზე მინდა გითხოთ რამდენად აუცილებელია მარგალიტა საერთაშორისო განათლება და არის თუ არა მნიშვნელოვანი და ბენეფიტი სწორედ ეს კომუნიკაციები სამომავლო განვითარებისთვის. ნამდვილად ანუ კომუნიკაციას ნეტვორკინგი თუ ასე შემდეგ ალბათ გააჩნია რა სფეროში, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ვთვლი, ხოლო აი
ცხოვრებისეულად პიროვნული ზრდისთვის ნამდვილად ვთვლი, რომ აი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ესეთი გამოცდილების მიღება ყველა ახალგაზრდისთვის, მით უმეტეს ისეთ გარემოში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ ახლა საქართველოში, ნამდვილად იშვიათად გაქვს იმის შესაძლებლობა, რომ იყო თქვა დამოუკიდებელი, ხო, ეს გამოსცადო, თუნდაც მარტო ცხოვრება, დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღება, დამოუკიდებლად შოპინგი, გადასახადების გადახდა და ასე შემდეგ. და აი ძალიან მნიშვნელოვანია მართლა, რომ აი ამას აი ეს გამოსცადო როგორ ხარ და შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზეზი, შეიძლება კულტურული ფაქტორის გამო ხდებოდეს ეს აქ ან შეიძლება ფინანსური მიზეზის გამო ხდებოდეს და ეს შესაძლებლობა რომელიც თქვა არსებობს და ძალიან ბევრი პროგრამა არის ნამდვილად ამისთვის ჩემი აზრით მნიშვნელოვანია რომ ყველამ გამოსცადოს და მიიღოს ეს გამოცდილება. ძალიან ბევრი გამოცდილება გაქვთ მიღებული, მიუხედავად პატარა ასაკისა და ვარქმევდი ასე საინტერესო კადრები გადიოდა ახლა ეთერში. ექსტრიმი როდის შემოიჭრა თქვენს ცხოვრებაში, მარგალიტა? ყოველთვის მიყვარდა სპორტი, მაგრამ აი ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა ერთს მაგალითად განსაკუთრებულად ყოველთვის მივსდევდი ან ვაკეთებდი, რაღაცა ყოველთვის მომწონდა ეს რაღაც სხვადასხვა აქტივობები და არაორდინალური საქციელით გამოხატული ძალიან საინტერესო აქტივობები? და არ გვეც სტერეოტიპები რაღაც კუთხით. შეიძლება ითვლება სტერეოტიპების დარღვევად ჩვენთან, მაგრამ აი არ მგონია რომ რაღაცა განსაკუთრებული გავაკეთე სიმართლე გითხრათ, ანუ ძალიან ჩვეულებრივი, თუნდაც ის სპორტული შეჯიბრები ხარ, რაშიც მიმიღია მონაწილეობა, მგონია რომ ნებისმიერ რეალურად ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, ნებისმიერ ქალს შეუძლია რომ გააკეთოს. მე რამდენად იღებთ მონაწილეობას მსგავს ღონისძიებაში? მეორედ, ან თვითონ შეჯიბრებაში როგორც ისეთი ოფიციალურად ორგანიზებულში მეორედ, მაგრამ ხო ამ სპორტულ აქტივობებში რა თქმა უნდა რაღაც თვეში ერთხელ მაინც რაღაც რა სახის სპორტულ აქტივობებში იყავით ჩართული? სანამ დავიწყებდი შეჯიბრში მონაწილეობას, მანამდე ბილიკებზე დავარბოდი ჩვენს მეგობრებთან ერთად და თანამორბენლებთან ერთად, უბრალოდ შეიძლება ითქვას. ბევრი არიან ასეთი? საშუალოდ ალბათ 10-მდე ადამიანები ქალები ჭარბობენ? არა რა თქმა უნდა. არ ჭარბობენ, მაგრამ ვცდილობ რომ გავაძლიერო ეს მხარე ნამდვილად. და მათთან ერთად ვისაუბროთ. კი ბატონო, მოგვიყევით სწორედ ახლა ხანს იყო ეს შეჯიბრი, რამდენი დღის წინ ხო? რა შედეგები მივიღეთ? ვიცი რომ რაღაც კარგი შედეგებით გამოვირჩევით. კი, ამისთვის განსაკუთრებული მზადება არ გამიწევია, განსაკუთრებული სამუშაოები, ასე ვთქვათ, გადაწყვეტე მიმეღო მონაწილეობა იქნა გამნერ შემომთავაზა ჩემმა მეგობარმა, დამილეკა ველომოყვარული არის და დამილეკა და მითხრა რომ აი ესეთი რაღაც შეჯიბრი არის და არის რაღაც 4 სხვადასხვა სახეობაში, ანუ 4 ჭიდი არის, ასე ვთქვათ და მოდი იყავი ჩვენი მორბენალი და იქნება გოგოების გუნდი, იმიტომ რომ არასდროს არ ყოლია ამ შეჯიბრს გოგოების გუნდი და ნუ მეც ახთოვანი და მეთქი რაც როგორ შემიძლია გავაკეთებ და მოდი რამდენი გოგოა გუნდში? გუნდში ვიყავით 4-ნი, ერთი კაიაკერი, ერთი მეკლდეული, მთის ველოსიპედი, ველომოყვარული და ერთი მორბენალი. და შემდეგ როგორ განვითარდა თქვენი როგორ განვითარდა 11 გუნდი იყო დარეგისტრირებული როგორც ვიცი აქედან მხოლოდ ქალები ჩვენ ვიყავით ქალების გუნდი ასე ვთქვათ და მე-9 ადგილზე გავედით საბოლოო შედეგებით. ნუ მინიმუმ ის შევძელით ეს ან მომზადების გარეშე ასე ვთქვათ ის შევძელით რომ თანაც ეს პირველი იყო მოდი აღვნიშნოთ. კი ქალების გუნდი ზოგიერთ მათგანისთვის პირველი იყო ქალების გუნდი პირველი იყო ამ შეჯიბრზე და უბრალოდ გვინდა გვეთქვა რომ ნამდვილად შესაძლებელია და ნამდვილად ყველა ქალს შეუძლია რომ მიიღოს მონაწილეობა და ხანდახან ხდება ხოლმე რომ პირიქით ანუ ისე აკეთებენ ხოლმე ამ თუნდაც ამ შეჯიბრებების დაანონსებას რომ რაღაც განსაკუთრებული ფიზიკური მონაცემები უნდა კონდეს და ეს ნამდვილად არის პროფესიონალებისთვის ან არის ძალიან დიდი ექსტრემი და ასე შემდეგ და თუ არ შეგიძლიათ უბრალოდ რომ ნამდვილად აი სპორტსმენი უნდა იყოს რომ ეს შეძლო არა და რეალურად ვთვლი რომ ასე არ არის. ასე არ არის. ეს კიდევ ერთ-ერთი სტერეოტიპული მიდგომა სწორედ რომელზეც ვსაუბრობთ ახლა მთავარი სტერეოტიპული მიდგომა რომელიც საზოგადოებაში დამკვიდრებით გაღიზიანებთ არის ასეთი გამორჩეული და გამოკვეთილი თქვენთვის. აი რა კუთხით გულისხმობთ? ქალების მიმართ სტერეოტიპული დამოკიდებულება სხვადასხვა პროფესიასთან მიმართებაში თუნდაც არ შეიძლება რომ იყოს ქალი მშენებელი, არ შეიძლება რომ იყოს ქალი ექსტრემალური სპორტით დაკავებული გქონიათ ასეთი ცხოვრებაში. შენი შვის სახით იციან ხოლმე მოცემა საზოგადოებაში. შეიძლება აი არ მახსენდება ნამდვილად, ნუ სპორტზე შეიძლება რაღაც თქვა იგივე გაკვირვება გამოეხატა. სირბილზე რომ ყოფილა ეს შემთხვევა რომ არა მარტო მე, მაგრამ ჩემ კოლეგებსაც ავთხოვე სად მირბი ხარ, რას დარბი ხარ, ვინ მოგწევს ან რაღაც ძალიან ბევრი საქმე გაქვს გასაკეთებელი და რას დარბი ხარ და რითია დაკავებული მარგალიტა ჯაფარიძე დღეს მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო
საკითხებზე მუშაობს თქვენი ორგანიზაცია და სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო. აი ხო დავამატებდი კიდე ერთს რომ თქვათ მაგალითად არის ხოლმე რომ კომენტარი ჩემს მიმართ რომ აი ახლა იმ ალბათ სპორტში გადახვალ შენ უკვე და მეუბნები რომ არა უბრალოდ მომწონს ამის კეთება და ვითავსებ და შემიძლია ამის შეთავსება. ნამდვილად იმდენს დარბიხარ ან იმდენს დადიხარ ველოსიპედით ან რაღაცას გავსი რომ მეუბნებიან რომ ეს ალბათ შენ სპორტში გააგრძელებ მოღვაწეობას. დრო აღარ დაგრჩება არასამთავრობო ორგანიზაციისთვისო, თუმცა დრო გრჩება არასამთავრობო ორგანიზაციისთვის. რა პროექტებზე გვაქვს გამახვილებული ყურადღება ახლა ამჟამად? ჩვენი ორგანიზაცია ზოგადად ირის ჯგუფი მუშაობს მრავალფეროვნების საკითხებზე, სამოქალაქო აქტივიზმზე, აქტიურ მოქალაქეობაზე და პროექტები ხა რომელიც გვაქვს ყველაზე აქტიური, ასე ვთქვათ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის მრავალფეროვნების სკოლა, ესე ქვია, ახალგაზრდებთან მუშაობთ და ჩვენი მონაწილეები ესწრებიან 1 წლის განმავლობაში სემინარებს მრავალფეროვნების საკითხებზე და ასევე ახორციელებენ თავიანთ ინიციატივებს და პროექტებს თავიანთ რეგიონებში. ანუ ახალგაზრდები, რომელსაც უნდათ რომ შეცვალონ თავიანთი გარემო, ანუ შეცვალონ რეგიონებში ის პრობლემები, რომელსაც ისინი აწყდებიან, დაახლოებით აი ამ პრობლემებზე ვთქვათ, შემდეგ ახორციელებენ თავიანთ ძირითადად რა პრობლემები ჭარბობს მარგალიტა რეგიონებში? პრობლემები საკმაოდ მრავალფეროვანია, ძირითადად ახალგაზრდები, რომლებიც ტოვებენ რეგიონებს და გადმოდიან ქალაქში საცხოვრებლად, ეს შეიძლება იყოს ასევე პრობლემა, რომ თქვათ არ აქვს მაგალითად მოედანი სათამაშო, შეიძლება ესეთი იყოს, ან მაგალითად ბაღები არ არსებობს, ან სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის არ არსებობს ბაღები, სადაც შეიძლება მშობელმა მიიყვანოს თავისი შვილი და დატოვოს და ამ დროს თქვათ სხვა საქმით იყოს დაკავებული და ასე შემდეგ. ძალიან მრავალ ბიბლიოთეკები მაგალითად არ არსებობს, ან შეხვედრის ადგილები არ არსებობს, სადაც შეიძლება ახალგაზრდები იკრიბებოდნენ თუნდაც. და იგივე ჩემი თქვათ სოფლიდანაც ჩემი რეგიონიდანაც რომ გამოვიდე, აი შემთანაც რომ ჩავდივარ ხოლმე, აი გული მიკვდება ხოლმე, რომ ერთი ადგილი არ არის, სადაც შეიძლება ახალგაზრდები იკრიბებოდნენ, ან რაღაც ყავას ვამდნენ, ან რაღაცას განიხილავდნენ და რაღაც აქტიურობდნენ ქუჩის გარდაქმნით. ირისი მუშაობს ამ პრობლემების აღმოსაფრთხებლად, როგორც ჩანს და აქტიურობის აუცილებლად დავაკვირდებით და ვადევნებთ თვალს. და უკვე მუშაობთ დიდი ხანია 2010 წლიდან მუშაობთ ამ საკითხებზე და დაახლოებით 300-მდე ახალგაზრდა გვყავს და უკვე ახალგაზრდა არამედ უკვე გადასულებიან სხვადასხვა პროფესიაში, სხვადასხვა სექტორში მუშაობენ, რომლებიც უკვე აი თავიანთ ადგილებზე შედეგებზე უკვე შეგვიძლია საუბარით ამამად. კი, ნამდვილად 2010 წლიდან ნამდვილად ბევრი დროა, უკვე 7 წლის არის ირისი და კი, უკვე ჩვენი პარტნიორები არიან ის ახალგაზრდები და ის ადამიანები, რომლებიც ჩვენი პროგრამის მონაწილეები იყვნენ, ჩვენ ორგანიზაციებთან პარტნიორები შემიძლია ვთქვა უკვე. სირბირისთვის გავიგე რომ იცლით, წერისთვის როდის იცლით? და რა შეიქმნა აქამდე და რა იქნება ახლა? არაფერი არ იქნება ახლა. წერდი ხოლმე, როდესაც თქვათ უნივერსიტეტში ვიყავი აქტიურად ჩართული, თქვათ რადიო თავისუფლების მედია სკოლაში ვწავლობდი 1 წლის განმავლობაში, მაშინაც წერდი და ვახერხებდი ამას. ეხლა უფრო მეტად როგორ გითხრათ, ეს თავისუფალი ვთქვათ იმ სტილის წერისგან უფრო მეტად დაიცალა ეს სხვა აკადემიურ რაღაცებზე, იმედად მიწევს მუშაობა ან რაღაც ეს უკვე ერთ და იგივე ვთქვათ რაღაც ისეთი ტიპის იმეილებზე, ფორმალური ტიპის ანგარიშების წერა თუ ასე შემდეგ, რომ ეს რაღაცა გამოეცალა ეს ძალიან საყვარელი ჩემთვის, კი, ნამდვილად ასპექტი. თუმცა დაველოდებით ინსპირაციის დაბრუნებას. ველოდები მეც. ერთად დაველოდოთ მარგალიტა ჯაფარიძე, არაჩვეულებრივი გოგო, საინტერესო დიალოგის მქონე, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომელსაც კვლავ ველით გადაცემაში ქალების ნარატივი. ძალიან ბევრი თემა გვაქვს განსახილველი, არა მხოლოდ სპორტი, არამედ წერლობა, არამედ კიდევ მრავალი მნიშვნელოვანი საქმიანობა, რომელიც საქართველოსთვის მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით რეგიონებზე აქცენტირება, ეს ჩვენთვის ყურადსაღები და მნიშვნელოვანია. ამ თემასაც აუცილებლად დაუბრუნდებით. მარგალიტა, უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის. ასეთი იყო პარასკევის ნარატივი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, შაბათ-კვირა არის იმისთვის, რომ გამოვყოთ დრო ახალი ინსპირაციის დაბადებისთვის, რა თქმა უნდა, ახალი კრეატივის დაბადებისთვის, რომელსაც ველით შაბათ-კვირას განტვირთვის პერიოდია და ორშაბათს უკვე შეუდგებით აქტიურ სამუშაო გრაფიკს და რეჟიმს, რა თქმა უნდა, აქტუალური თემებით. ზუსტად 11 საათზე ორშაბათს მოგესალმებით სხვადასხვა მნიშვნელოვანი თემატიკით კონცენტრირებისთვის, მანამდე კი სასიამოვნო შაბათ-კვირას და რა თქმა უნდა, პროდუქტიულ პარასკევს გისურვებთ ბედნიერად.